განმავლობაში 9 თვე ან უფრო მეტი ცხოვრობთ მთაში, მაშინ მოგანიჭებენ სტატუსს, რომელიც საშუალებას მოგცემ ძალიან ბევრი შეღავათით ისარგებლოთ. მაგრამ იმისთვის, რომ მთაში ცხოვრების სტატუსი მიიღოთ, არის გარკვეული პროცედურები, რომლის გავლაც არის აუცილებელი. ამ ყველაფერში ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი გაგვარკვევს, პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, ბატონო თენგიზ. მოგესალმებით. სტატუსის მისაღებად მოქალაქემ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში უნდა წარადგინოს მაღალმთიან დასახლებაში კალენდარული წლის განმავლობაში ჯამში 9 თვის ან მეტი ხნით ცხოვრების დამადასტურებელი დოკუმენტი. რა დოკუმენტებს გულისხმობთ, ვისგან უნდა მიიღოს მოქალაქემ ასეთი დოკუმენტი? მეზობელმა უნდა დაადასტუროს, რომ მართლა ცხოვრობს ეს ადამიანი მთაში 9 თვე, თუ როგორ ხდება? მოგესალმებით პირველ ყოვლისა. მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონი მივიღეთ რეგიონულ განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ მოამზადა და მთავრობამ უკვე დაამტკიცა მაღალმთიან დასახლებაში მუდმივად ცხოვრების სტატუსის მინიჭების წესი, რომელიც გულისხმობს როგორც მინიჭების, ასევე გაუქმების და შეჩერების წესებს. მე მინდა გავყვე საკითხი ორ ნაწილად. ერთი, როდესაც თავად მუნიციპალიტეტები შეეცდებიან, რომ მიიღონ ინფორმაცია, მაგალითად სკოლაში დასაქმებულების შესახებ, საავადმყოფოებში დასაქმებულების შესახებ, სხვა მონაცემები, რათა პირველადი ბაზა, ანუ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ავტომატურად შეიყვანოს ამ სიაში, ხოლო ის ადამიანები, რომლებიც ამ წყაროების საფუძველზე ვერ მოხვდებიან, მათ უნდა შეიტანონ შესაბამისი განაცხადი. კანონში მოცემულია ნებისმიერი დამადასტურებელი საბუთები, მათ შორის კომუნალური გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტები, სხვა ტიპის მასალა, მისი სამუშაო ადგილიდან ინფორმაცია. ამისთვის შეიქმნება თითოეულ მუნიციპალიტეტში კომისია და ინდივიდუალურად იმჟელებს თითოეული მოქალაქისთვის ამ სტატუსის მინიჭებაზე. ჩვენ უკვე 15-16 დეკემბერს გეგმავთ ყველა მუნიციპალიტეტი, სადაც მაღალმთიანი თუნდაც ერთი დასახლება მაინც არის, ტრენინგების ჩატარებას, რათა მუნიციპალიტეტებმა იცოდნენ დეტალურად ის სამართლებრივი პროცედურები, რომელთა სტატუსი უნდა მიენიჭოს. მინდა გითხრათ, რომ 1 იანვრიდან უკვე ეს პროცესი დაიწყება აქტიურად. თქვენ იცით, რომ შეღავათების ძირითადი ნაწილი იწყება 1 სექტემბრიდან, 1 იანვარს იწყება მხოლოდ ბავშვებთან დაკავშირებული შეღავათი და საგადასახადო შეღავათები. და აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ საკმარისი დრო იქნება ის, რომ ყველაზე დიდი რაოდენობა ხალხისა, რომელიც 1 სექტემბერს უნდა ჩაერთოს ამ შეღავათებში, რომ იქამდე დასრულებული იყოს და სრულად იყოს აღრიცხული ამ ადამიანთა რიცხვი. თქვენ ამბობთ, რომ ანუ სპეციალური კომისია შეამოწმებს მართლა ცხოვრობს თუ არა ადამიანი 9 თვის განმავლობაში მთაში. ამას აქვს სამი ეტაპი. ერთი, ცხრივ დოკუმენტური ინფორმაციას იღებს მოქალაქისგან და იხილავს, თუ საჭიროების შემთხვევაში ამოწმებს და შემდგომ უკვე მონიტორინგს უწევს. მე რა მაინტერესებს, ბატონო თენგიზ, ანუ შეიძლება ადამიანმა ვთქვათ, მიიღო სტატუსი მთაში მცხოვრების, თუმცა შემდეგ წამოვიდა და ცხოვრობს ბარში ან ქალაქში ნებისმიერ ადგილას. ამას ვინ ამოწმებს? წეში გათვალისწინებულია მონიტორინგი, შესაბამისი მონიტორინგი, რომელიც უზრუნველყოფს შემდგომ უკვე ამ სტატუსის შეფასებას. ვინ აკონტროლებს? კომისია? ეს ფუნქცია თავიდან ბოლომდე არის მუნიციპალიტეტზე დელეგირებული ფუნქცია. შესაბამისად, დეტალურად არის გაწერილი მუნიციპალიტეტის რომელი რგოლი რა ფუნქციას ასრულებს, რა პერიოდულობით, რა რაოდენობის შემოწმებას აკეთებს, რა ფორმებით აკეთებს. ეს ყველაფერი განსაზღვრულია იმ წესში, რომელიც მთავრობამ დაამტკიცა. გასაგებია, კიდევ ერთი პუნქტი არის ის, რომ ადამიანმა, რომელსაც უნდა რომ მიიღოს სტატუსი მთაში მცხოვრების, უნდა წარადგინოს ფოტოსურათები, რომის ამუშავებს მიწას, უვლის სახლკარს. აქ არის ერთი მომენტი, მიწების დაკანონების პრობლემა ყოველთვის იყო მთაში. ახლა რა ხდება ამ მიმართულებით, თუ გაქვთ კონკრეტული ინფორმაცია მიწების? მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემა იყო მათ შორის სასოფლო სამეურნეო აუცილებლობის გაცემის დროს, და სწორედ ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის ინფორმაცია, რომელიც დაცულია მათ შორის სოფლის მეურნეობის სამინისტროში, იგივე აუცილებლობთან მიმართებაში, რომელიც ხშირად არ არის რეგისტრაცია მიწის, მაგრამ ფაქტობრივად სარგებლობა და ხორციელდება ამ მიწისა, რასაკვირველია ამ მონაცემების გამოყენების შესაძლებლობა იქნება. გასაგებია, მთავრობის მიერ დამტკიცებულ წესში ნათქვამია, რომ პირს უჩერდება სტატუსი, თუ მან რეგიონი დატოვა უმაღლესი ან პროფესიული განათლების მიღების მიზნით. ეს როგორ შეიძლება ეხება სტუდენტებს, თუ სწორად გავიგეთ? ასევე სტატუსი შეუჩერდება მსჯავრდებულს, ასევე ნათქვამია ამ პუნქტში. რას ნიშნავს ეს, თქვათ, სტუდენტი, რომელიც დაამთავრებს სწავლას, დაბრუნდება და თავიდან უნდა გაიაროს ის საფეხურები და თავიდან უნდა მიიღოს? არა, სწორედ მაგით განსხვავდება შეწყვეტა და შეჩერება, რომ შეჩერების შემთხვევაში ის რო დაბრუნდება, ერთ თვეში მიენიჭება, აღუდგება ეს სტატუსი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, თენგიზ შერგელაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.